ჯერ მაგეთ ნახე. მე აქეთ უნდა ხარ და მე თუ არა და გადავიდე თვითონ ეს. თავიდან ბაბა პაპაჩი მეწამიყვანე რა. ვიყავი თავიდან 5 წლის. და მის ვერ დავდივარ. სკოლიდან ჩამოვათხოვე და დედაშვილი ამირანი მიდივარ თლეკოკინის სათხრელად. რომ მოგვაქვს ხოლმე თითო კილო ან 2-2 ან 3-3 კილო ყრით მიწაში და დღე ყოველ დღე ველოდებით კლიენტს. კლიენტი თუ არ მოვიდა და ვერ გავყიდეთ, სახში გემრიელად მივირთვეთ. და ის არის ორგანიზმისთვის კარგი. ფანდახან ჩხრეკის დროსაც მოგშევია და გლერძაც შეგვიწვია ხოლმე რა. ასე რომ კარგად შეიწვეს. ასე. ასე. ეს ლოკოკინა არის უკვე შენწვარი რა. და ეხლა ამას ამოვიღებთ ჩხირით. ასე. და ხარ ძალიან გემრიელია და საზარგებლოა ორგანიზმისთვის. აა პატარად გამოვარდა, ხედავ, მოდი პატარები დავტოვოთ, რომ ისინი გაიზრდებიან მეტი. აგე. აგე. ლოკოკინები არიან ძირთადად გლერძის გვერდებზე რა, გვერდებზე და უკნიდან. სადაც მიუვალია ადგილი და სადაც ადამიანი ვერ მივა, იქ უფრო ბევრია. მიუვალ ადგილებში რა ძალიან გუჭის ხოლმე რა მისვლა. ლოკოკინების ძიების სეზონი წყობს სექტემბრიდან მარტის ბოლომდე. იმიტომ რომ ეს ზაფხულში ლოკოკინი არის გამოდი და მწარდება. ჭამაზე და ჩხეკამი, ჩხეკვარგვარს გასართობია და უკმინდროც გამყავს. თან ოჯახში ფული შემაქვს.